მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ტრადიციულად ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას „სუთი სოფელი“, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, მიძღვნილი არის გვარების ისტორიაზე, მათ წარმომავლობაზე და ეს პროექტი სხვათა შორის ძალიან კარგია, რომ დავიდასტურ ამ პროექტის მუშაობა ამ პროექტზე საპატრიარქომ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქართულ დევეს, რომელიც აი ასე გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ამ ტელევიზიით გავაშლეროთ გვარების ისტორია. და დიდი მადლობა მინდა უთხრა დღევანდელ მოწვეულ სტუმრებს, დღეს ჩვენ სტუდიაში გვეყოლება გვარების მკვლევარები და შევეცდებით ხოლმე, რომ თვეში ერთხელ ეს ჩვენი ძვირფასი სტუმრები მოვიწვიო და გავაკეთოთ ხოლმე თუნდაც იმ გვარებზე განცხადება და გავაკეთოთ შესავალი იმ გვარებზე, რომელი გვარებიც უკვე გადაშენების გზაზე არიან მისულები და შეიძლება ცოტა რთული არის, ვერაფერს ვერ უშველი გვარს, თუ თვითონ გვარმა არ მოინდომა, რომ გამრავლდეს. იმიტომ რომ აქ ანუნა ჩაერიოს თავრობის დონეზე, რომ დაინტერესოს გვარი, რომ გამრავლდეს, ან თვითონ გვარმა უნდა მეინდომოს. და ამიტომ ეს რომ არ მოხდეს სხვა გვარებშიც, ამიტომ გვაქვს ეს გადაცემები და იმისთვის კიდევ, რომ ჩვენმა მომავალმა თაობამ ის მაინც იცოდეს, რომ საიდან მოვდივართ. მე ჩემი თაობის ხალხს, ცოტა წინა თაობის ხალხს და მინდა უთხრა, რომ ძალიან გთხოვთ რა, თქვენ შვილებს, შვილიშვილებს მიაწოდეთ თუნდაც მცირედი ისტორია თქვენ გვარზე, საიდან მოდიხართ. ბევრმა გვარმა უკვე მესამე თაობიდან აღარ იცის წინ ვინ ყავდა დიდი ბაბუა, საიდან მოდის ეს გვარი, რა გაჭირვებით შემორჩა საქართველოს ეს გვარი, რა ომები გადაიტანა, სად იბრძოდნენ, სად არიან დაკრძალულები. აი ასეთი რაღაცეები მაბატია და ბევრ რაღაცებს ნახულობთ ამ კომპიუტერში და ჩიკაგოში რა ხდება და საყვარელი ფეხბურთელების, მე მგონი მთლიანად ყველაფერი ვიცით და კალათბურთელების და იმის და საკუთარი შენი გვარი რომ არ იცოდე, ეს ცოტა სირცხვილი არის. და მე ვცდილობ ახლა შემდეგ გადაცემებში მოვიყვანო ხოლმე ბაბუა და შვილიშვილი. კი, კაიაზია. იმიტომ რომ შვილიშვილი რომ დაინტერესდება ამით, მე მგონია რომ მაგალითი იქნება სხვა ბაბუებისთვის და შვილიშვილებისთვის. შეიძლება მოვიყვანო მარტო შვილიშვილი, ახალგაზრდა თაობის სკოლის მოსწავლე, რომელიც მოყვეს გვარის ისტორიას, რომ მინ გვარში შერწყვეს ბევრს მოზარდ დიდ თაობას, რომ ეს ბავშვმა ისწავლა. და მე კიდე შევეცდებით, რა ვიცი, ახლა ძალიან კარგი იქნება თუ სახელმძღვანელოდ იქნება გვარის წარმომავლობები სკოლაში რომ ისწავლებოდეს. ჯერ ძალიან კარგი არის, რომ ჩვენ თავრობამ დაამტკიცა, რომ ეკლესიური სწავლება შევიდა სკოლებში და ღმერთს ხო ბუნების ძალას იქნება ცოტა მოდრეალდეთ ამ ქვეყნისკენ. იმიტომ რომ ისეთი რაღაცეები ისწავლება სკოლაში, იმ დღეს ფეისბუქში ნახე ახალგაზრდა ბიჭი გამოვიდა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ისეთ ხუმრობა რა ვთქვი, იქ მელამის ამეტირა, რომ ახალ სკოლის ციგნებში ზღარბი პერანგით დახატული ძროხას, რა ვიცი, ძროხას არა გავს სახე მობრაჭული, ძროხას ხუმრობით ეუნება. აბატიო, ჩემო შვილიშვილმა რო გნახოსო ძროხას, წარმოდგენა დაეკარგებაო, რო რაღაცას ხო უნდა გავდეს ციგში დახატული რო არის და შეიძლება შვილიშვილო მიამსგავსო მაინც, ლომი და ვეფხვი იმისთანაა დახატული, თვითონ კატის კნუდი გეგონება და ზოოპარკში მაგ ხელს რო გოუძდის ბავში, მოაჯამო, არ შეიძლება, უნდა ასწავლო ისე როგორც არის და როგორც არის. რა ვიცი, ახლა ვინ აფინანსებს ამ ციგნებს და ვინ აკეთებს, ან რომელი დონის ადამიანები ხატავენ და წერენ ესეთ რაღაც რაღაცებს, მე არ ვიცი. და ჯერ ერთი შეურაცხყოფა არის თვითონ იმ განათლების სისტემაში, ვინც ამას ამტკიცებს, თვითონ ეს ამ ხალხს ხომ არ უსწავლიათ ეს ახალი პროგრამა. და ბოდიში მომთხოვე გამოშტერებულები არიან, არაფერი არ იციან.
იმისი არ იყო სკოლაში სექსუალური სწავლება უნდა შევიდესო. თქვენ დალოცული შულებო, ჩვენ დროს ვარ ისწავლებოდა. რა ვერ მოახერხეთ ამდენ ბავშვების კეთება? და დღეს რომ იწყებთ ამის კეთებაზე კომპიუტერში ყველაფერს ხულობთ, ზოგს სულ არ აქვს ბავშვი და ზოგს ერთზე მეტი არ ქვს. ჩვენ დროს არ ისწავლებოდა, არაფერი არ იყო და ბავშვები ჩშდებოდა და ყველაფერი. მართლა სიცხვილია ხო რაღაცა? კარგად ისოდეთ ეს ახლა. ესეთი რაღაცები არ შეიძლება, ხო? არსებობს რაღაც რაღაცები, რაც ადამიანის არ უნდა გადავაჭარბოთ აი პატივისცემასა და რაღაც რაღაცეებს მართლა. ისე რომ ჩემოთ ვიფასებო, ბოდიშ მომიხდი ცოტა გაცხრებისათვის რომ გავძღერი, იმიტომ რომ ქართულ ტრადიციებს და ქართულს ყველაფერს კავკასიურს, აი ვაშკარცუს, კარგს ცოტა ჭირდება სხვანაირი მომფრთხილება. ეხლა კი წარმოგიდგენთ ჩვენ გვარების მკვლევარებს, ბატონი ვალერი ხიმშიაშვილი, გვარის მკვლევარი და ლევან ბერაია. ბატონი ლევანი იგივე გვარების მკვლევარი და კარგი პიროვნებები, კარგი ადამიანები. მოდი ახლა დავიწყოთ ბატონი ლევანითი. ნახანც ახან შეთანხმდნენ რომ ბატონი ლევანითი დავიწყოთ. ბატონი ლევანი, თქვენ საზოგადოდ გვესაუბრეთ გვარებზე, გვარების წარმომავლობაზე, საერთოდ ამ გვარების ისტორიებზე და შემდეგ როგორც ვიცი, კავკასიაზე, რომლებიც ძალიან ცოტანი დარჩენ საქართველოში, მათ თაობაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, გამარჯობათ, მოგესალმებით. მე მინდა გამაცხადო თავიდან, ეს იგი საქართველოში ყველა გვარი ისტორიულია. აი ხა, არსებობს გვარი, რომელსაც ამ ქვეყნის მშენებლობაში არ მიიღოს მონაწილეობა. ესეთი გვარი ფიზიკურად არსებობს. ახლა ბოლომ მომენტზე ხეი კვლევებით 9000 წლიანი რაღაც ისტორია გვაქვს. კიდაც ვაზის რაღაც კულტურა 9000 წლისაა ჩვენი ვაზის კულტურა. აბა მინოს თუ აქ წარმოდგენილი 2000 ენდემური ჯიშია სოფლიოში საერთოდ ვაზის და 2000-დან 650 არის ქართული ენდემური ჯიში. 650 ჯიშის გამოყვანას რა დრო დაჭირდებოდა და რა ვინ ქვიდა ამას ყველაფერს? ეს ქვიდა ადამიანი ჩვენი წინაპარი ქვიდა ამ ყველაფერს და აქამდე მოიყვანა ეს. ეს ისტორია რომელიც თქვენ ცოდეს ყველა თქვენ ადამიანმა უნდა იცოდეს. კიდაც ახლა რა ვიყოთ? კიდა სამი გოდიში 15 დამწერლობი და სამი ჩვენი სოფლიოში. კი ბატონო, აი მეორე მნიშვნელოვანი კულტურა სოფლის მეურნეობაში როგორიც არის ხორბალი. სოფლიოში არსებობს 12 კერა არსებობს კულტურული კერა. ამ 12 კერიდან ერთ-ერთი არის ქართულია, საქართველოსია და ამ ერთ-ერთი კულტურული კერი და რამოდენიმე ესეთი ჯიში, ენდემური ჯიში არის საფუძველი იმისა, საიდანაც მე ძალიან ბევრი ხორბლის ჯიში წარმოვიდა. ასე რომ ჩვენ ქართველები არა მარტო ვიბზოდით, რა თქმა უნდა, ჩვენ ძირითადად მეომარი ხალხი ვიყავით, მემზობელი ხალხი ვიყავით, მთელი ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ისტორია არის ბრძოლებზე აგებული. ანუ სულ ვიბზოდით. და ამ ბრძოლამ ჩამოგვეყალიბა საკმაოდ ესეთი ხასიათი ჩამოგვეყალიბა, მაგრამ ამავე დროს მარტო ბრძოლით არ შეგვიმარკებოდა ჩვენი ისტორია, ჩვენ ვქნიდით. ქნიდით, აი გინდა არანაგლებ სხვაზე. რა თქმა უნდა, სვე ცხოველი შევქმნით, ზარზმა შევქმნით, ოშკი შევქმნით. დავწერეთ ვეფხისტყაოსანი დავწერეთ და ბევრი აგეოგრაფიული ნაწარმოები. ამას ყოველდღე ჩვენი წინაპარი აკეთებდა. ამიტომ მე ვთვლი, რომ საქართველოში ყველა გვარი არის ისტორიული. ყველა გვარს თვითონ ადამიანი საერთოდ შედგება, თვითონ გვარი შედგება პიროვნებებისგან. აი პიროვნებები ქნაგებდა ისტორიას. თვითონ გვარი, აი რო ავიღოთ ახლა ნებისმიერი გვარი არ არსებობს, აი როგორ იყო ზოქია ბატონ ვერაკლე ადრე მე-18 საუკუნემდე და უფრო ადრე კიდე როგორ იყო, აი ჯაში რო იწოვდნენ იმას ადამიანებს, იწოვდნენ ესე იგი აი გლეხთა კატეგორიიდან გამოდიოდა ესე იგი კომლიდან ერთი ადამიანი გაყავდათ მე-18 საუკუნეს უკვე შეიცვალა, ანუ დემოგრაფიული ვითარება შეიცვალა საერთოდ იმას საქართველოში და ძალიან შემცირდა და ამიტომ 2-3 ადამიანი გაყავდათ უკვე ემიდან და აზნაურთა გვარიდან გადიოდა ხუძე კაცი გადიოდა, ანუ რამდენი ადამიანიც იყო გვარში, მეომარი და მებრძოლი, ვისაც შეძლო ხვლის ხელში დაჭა და ყველა მიყავდათ. აქედან გამომდინარე ის ადამიანები, რომლებიც დავშვათ ის სამი ადამიანი, ანუ ორი ადამიანი, რომელიც გადიოდა იმიდან კომლიდან გადიოდა გლეხობიდან, დიახ, ძალიან ბევრი ადამიანი თავისი სიმამაცით, თავისი მოკრილობით და თავის ვაშკაცობით იმსახურებდა იმდესო, მე გადადიოდნენ უკვე აზნაურთა წოდებაში გადადიოდნენ. ამის მაგალითები ძალიან ბევრია საქართველოს ისტორიაში.
ჩვენ ქართველები საერთოდ ჩვენ საერთოდ მაგალითად პრევაძეებს კი კი ბაიქ მიდოდა მე თქვა დიახ ჩვენ ერთ-ერთი წინაპარი აგერ ბძოლის დროს ბძოლის დროს დიახ დიახ მიიღეს ესე იგი აზნაურობა მიიღეს და ეს არის ეს ფაქტია საერთოდ ასეა რომ ესე იგი ماشي اوكي საქართველოს ისტორიაში აი ძალიან ბევრი მინდა კიდე გავაფახველო მაპატით ვითა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან ცივი ტენდენცია დაგჩენ გამბოლოს ესე იგი ძალიან ბევრ გვარს მივაწერთ არაქართულ წარმოშობას ეს არის ძალიან ცივი ეს ჩვენ ისაც დემოგრაფიულად ცოტა ნივა და კიდე ამას ყოველდღების გამახველობა მე მგონი არის დაუშვებელია ვიღაცა ახლა ამაში სოციალურ ქსელში დაწერა მთელი სტატია დაწერა 500 არაქართული გვარი ეს არის დაუშვებელია როგორ შეიძლება ეს არის ღალატის ტოლფასია ეს ჩვენი თურჭი ცხოვრებიდან იყო რომელი წყაროდან ამტკიცებს ამას ვერ ამტკიცებს მოდ ამბობს ამბობს და ეს ვიღაცა აიტაცა ვიღაცა მე მართალი გონია და ეს ისე ძალიან სულ რაღაცებს იწვევს არ შეიძლება ჯერ როგორ იყო ისტორიულად როგორ იყო ასე როცა სპარსელები შემოდიოდნენ საქართველოში გვაოხრებდნენ რა თქმა უნდა გვარბევდნენ ხარს ვადებდნენ და რაღაც რაღაცები მაგრამ არასოდეს ესე იგი არ გვიშლიდნენ და უშუალოდ ქრისტიანები ყოფილიყო აი ოსმალებთან ცოტა სვანარეთი იყო ეს ყველაფერი ოსმალები რო შემოდიოდნენ ყველაფერს მიკეთებდნენ იგივე სადაც დაუშვეს სპარსელები მარა ამავე დროს მხოლოდ მართლმადიდებლებს მოძებდნენ ხელს აკიდებდნენ არც კათოლიკეს არც გრიგორიანებს და არც კიდე იმას აკეთე იუდეებს და ძალიან ბევრი გვარი თავისთავად რო გადაერჩინა და თავის ოჯახს რო გადაერჩინა გრიგორიანულ საქმეებაზე დაეწერა გადავიდა იმიტომ რომ გადაერჩინა საკუთარი თავი მარა ერთი თავის შემდეგ იმ წერდერა მე მოთხოვა თوار შეიძლება იმას აკია ერონებას არ გაზიარებ და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი გვარი გაგვისომხდა შემდეგ უკვე რუსეთის ფაქტორი როგორ დადგა საკითხი საქართველოსში და ესე იგი რუსიფიკაციის გვარების რუსიფიკაცია რო დაეწეს ოვის დაბოლოების გვარებით ამან კიდევ რო განამტკიცა ისა რომ ესე იგი ძალიან ბევრი გვარი ჩვენ გონია დღეს არაქართული წარმოშობის არადა არანაირად არ არის ეს აი თქო წარმოვიდგინეთ ახლა თუ როდესმე გიფიქრიათ ალბათ ვიცნობ გიფიქრიათ აი სიდონია ჩვენი სულნათი სიდონია მისი ძმა რომელიც დაესწრო ქრისტეს წამებას და წილად ხვდა პერანგი ქრისტეს პერანგი ებრაელები ჩამოვიდნენ საქართველოში და სიდონიამ ჩაეკრა გულში ესისა და იქე აღესრულა და იმ ადგილზე დღეს შეცხოვლია წავარტული ვინმეს დაებადებ აზოთ ესე იგი იმისი ოკე ჰელიოზი რომელიც შთამომავლები არიან დღეს ჰელიოზის შვილები და გედევანის შვილები ვინმე მოთქვას ისინი არქათულები არიან ეს დაუშვებელი ამცა რაღაცას მაგშელება რა შეიძლება ამიტომ მე თავიდანაც რო დავიწყე გადაცემა თუ ადამიანს არა აქვს კურთხევა არა აქვს იმის უფლება რაც რასაც აკეთებ ყველაფერზე არსებობს უფლების მიღება. რა თქმა უნდა, ყველაფერი დაწერო, ყველაფერი არ შეიძლება. ზოგი სპეციალურად აკეთებს სადაოს, რომ აი მე ხდება ამით, პოპულარული თითქოს. პიარსიკეთებს. რა პიარსიკეთებს შედალოჯულს. არა გაქვს იქ მიუთითე მაშინ ამწყაროდან და ამწყაროდან ამწყაროდან. თუ არა და სხვა საქმე არა გაქვს. კი ბატონო, გეთანხმები და ამიტომაც ძალიან საინტერესო ის გადაცემები, რასაც თქვენ აკეთებთ. ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ ადამიანი უნდა იცოდეს თავის გვარის ისტორია. აი სასაც თქვენ აკეთებთ, რომ იცოდეთ ამ გვარის წარმომადგენლებს და ძალიან კარგი იდეა გააჟღერეთ ისო გამოდა შვილიშვილი, რომ მოიწვიოთ იმაში, რომ ქვეყნის სტუდიაში იყოს აუცილებელი. ეს ახალგაზრდებში და უფრო ჩავთო. რა თქმა უნდა, კავშირი თაობებს შორის არის აუცილებელი. და ვერთქვა სამ ხელი მოგიმართოთ ამ ერთი ორი წუთით ახლა ჩვენ გადავედეთ ბატონ ვალერისთან და როგორც ვიცი, ბატონი ვალერი გააჟღერებს გვარს მასვეტაშვილები. კი ბატონო, აი ძალიან საინტერესო თემა წამოწია ბატონმა ლევანმა. აი მე ამაც მოგვიყვანთ საინტერესო მაგალითს, აი იგივე მასვეტაშვილებს. გამოიცა სასომხეთში ეგეთი წიგნი სომეხი გენერლები საქართველოში და ერთ-ერთი გვარი არის შეყვანილი მასვეტაშვილი. იგივე მოხდა მასვეტაშვილი, მაგრამ მე ხარ ამ კიდე რაღაც პერიოდი დრო რო შემესწავლა ეს გვარი.
და აბსურდულია, მე მივაკვლია იმ ჭეშმარიტებას და ზუსტად იმ ვიღაცამ დაწერა არასწორად, რომ ეგენი იყვნენ სომეხი წარმომავლობით. კი, რაც შეეხება მასვეტაშვილებს, ეს ძალიან საინტერესო თემა. არის რამოდენიმე მოსაზრება მასვეტაშვილების წარმოშობაზე. ერთ-ერთი ცნობით მეჩვენეტე საუკუნეში, მეთვრამეტე საუკუნის ბოლოს 1765 წელს რუსეთიდან ჩამოვიდა ამალა, ეგეთი ამალა ჩამოვიდა, ვაჭრები ჩამოვიდნენ და მღვდლები საქართველოში და იქიდან ორი გვარის წარმომადგენელი, ეგეთი ხორევი და მასვეტოვი, მასვეტოვები სხვა თორში ძალიან ძლიერი გვარი იყვნენ რუსეთში. რუსეთში საერთოდ მასვეტოვი ოსია? რუსები არიან. ჩვენ ვიცით, რომ პეტერ პირველმა გაუყო მაშინ, ასე ვთქვათ, მოსკოვის პატრიარქი და ისე, და გადაეცა ხელისუფლება საეკლესიო, დაარქვა ეგეთი ობერ პროკურორები, რომელიც ამოწმებდნენ საერთოდ კანტონაში. კი, სინოდალური და ობერ პროკურორი დაუმუშავა. მაგ ობერ პროკურორები თითქმის რუსეთში იყვნენ მასვეტოვები. მასვეტოვები და ერთ-ერთი და ამ ამბავს უკავშირებენ. ეს იყო 1765 წლისა. მოდი მივყვეთ და ასე აფიქსირებს თვით იაკობ მასვეტაშვილი, მეცენატი რო იყო და ნუ ამაზე მოვყვებით დეტალურად. მოდი გადავხედოთ ძველ წყაროებს. მართალია თუ არა ეს? მეც გეტყვით პირდაპირ შეცნობაში შევიდი თავიდან, დაუჯერე, მაგრამ გამოვიკვლე. აი ხა ძალიან საინტერესოა ეგეთი ისა სტატისტიკური, საქართველოს სტატისტიკური აღწერილობა მე-18 საუკუნე, სადაც მოიცავს ქართს. ეს არის 1721 წელს მოხდა ვახტანგი მეექვსის მიერ ბრძანებით ვახუშტისა და გივი თუმანიშვილის მიერ შეისწავლა აი ეს სომხეთი და აღწერა მოხდა. იქ ერთ-ერთ იმაში აღწერილი არის სიონში მცხოვრები ცოფურაშვილი ზარიბეგი. ასევე 1429 წელს ხელნაწერთა ინსტიტუტში არის ერთი დოკუმენტი, სადაც სიონში იხსენება, ნუ ნასყიდობის იმაში არის ვინმე ცოფურაშვილი. ეს არის 1429 წელი. და მე რა ხდება, იცით იმ გადმოცემით ეს რო ჩამოვიდა, დარჩა ნორიოში დასახლდნენ, დარჩნენ ეს ხორევი და იქიდან წავიდა გვარე ხორაშვილი და მასვეტოვიდან გახდა მასვეტაშვილი და იყო ერთ-ერთი, მათ ორი ვერსია აქვთ, ერთ-ერთი მასვეტოვი, რომელიც ჩამოვიდა, იყო ჩოფურაკაცი. ჩოფურა და ხარხმა შეერქვა ჩოფურა, შემდეგ ცოფურაშვილებიო. ცოფურაშვილებიო. ეს მასვეტაშვილები საქართველოში ახლა აღარ არის? არა, ეხლა ნამდვილად აღარ არის. რუსეთში გადასახლდნენ და რუსეთში და ერთ-ერთი არის ესპანეთში წასული ვასილი. კი არ გადასახლდნენ. კომუნისტებმა დაასახლეს ყაზახისტანში და ეს მასვეტაშვილი, რომელიც იაკობი იყო, პრაქტიკულად გარდაიცვალა. მაგიშვილი საფრანგეთში იყო, მას მე დეტალურად მოუყვები და უკანასკნელი მასვეტაშვილის ქალბატონი გარდაიცვალა 1973 წლის 14 ივლისს. იმის მერე გაწყდა ეს გვარი საქართველოში. კი, ესპანეთში არ, რუსეთშიც არის, ყაზახეთშიც არის. მეორე ვერსიით იქ რო ჩამოვიდა, ეს ყოფილა ეგრე ვთქვათ მედროგე პიროვნება და რომ მიუძღვებოდა, აი ხოდი ახლა ჩვენთან შეძახილი, აო ვირაო ან რაღაცა შეძახიან საქონესა და ეს ეძახდა ცოფ რუსულათო და შეარქვეს ცოფურაშვილი. მაგრამ საინტერესო, ცოფ ეხლა ჩვენც. კი ბატონო, მაგრამ ეს ამ შეარქვეს, მაგრამ და აქედან წარმოდგა გვარი, მაგრამ მაშინ რას უშვები ჩვენი აღწერილობით 1721 წელსა და მე-15 საუკუნის შუა წლებში? ბევრი გვარები ახლა თქვენ წინა განაცემაში და აღნიშნეთ, არის წამოსული სახელისგან. კი ბატონო. ბევრი არის გვარები გვარზე, გვარიდან წარმოშობილი, კუთხიდან წარმოშობილი, სხვადასხვა გვარები გააჩნია. ეხლა საინტერესო რამეა, 1916 წელს პირველ მსოფლიოში დაიღუპა ერთ-ერთი პიროვნება ვასილ მიხეილიძე, ეგრეთ წერია ცოფურაშვილ მასვეტოვი. ნორიოში არის ღვთისმშობლის მიძინების ეკლესია, რომლებიც ეძახიან ცოფურაშვილების აგებულია მე-17 საუკუნეში.
ეხლაც არის, მერე განაახლეს. Იქ ყოველთვის უძლათ იყვნენ, ეგრე იწერებოდა ცოფურაშვილ მასვეტოვი. ცოფურაშვილ მასვეტოვი. ზეი ბლომად ყოფილან საქართველოში, როგორც ჩანს, ის თუ ააგეს და იქ. ას ადრე იყვნენ ბატონო გადაშენდნენ, ეხლა კი ბატონო გადაშენდნენ, გადაშენდნენ და მოდი მივყოთ ეხლა მაგით ისტორიას, რაც მოხდა. მე ეს არც იმიდან ვიცი, სადაც ჰაიდა მოყვანილი იყო ეგეთი ობერპროკურორი მასვეტოვი მიხეილ ვასილიძე მასვეტოვი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოს შემოწმების დროს და ამ დროს ერთ-ერთი პიროვნება იოსებ ცოფურაშვილი, რომელიც იყო იაკობ მასვეტაშვილის ბაბუა, გალობდა, მღვდელი იყო დეკანოზი და გალობდა, რომელიც მსახურობდა ნორიოში ღვთისმშობლის ეკლესიაში და ქაშუეთში რომ მოიწვიეს, ისე კარგად გალობდა, რომ მოუსმინა ამ პიროვნებამ. ადგადა თავისი გვარი აჩუქა და იმის შემდეგ დაეწერნენ ცოფურაშვილ მასვეტოვად. ეგრეც მოდიოდა უკვე შემდეგში მე-19 საუკუნის ბოლოსთვის უკვე ამოვარდა, ასე რომ ვთქვათ, გვარი ცოფურაშვილი და უკვე ცალკე დაესვეტაშვილი. კი, დაეწერა მასვეტოვი, ტირე მასვეტაშვილი იგივე. ძალიან საინტერესო ისა მაგით ისა. მაგით ძალიან გამორჩეული პიროვნებები ყავდათ. აი მაგალითად, ყველა ვიცით იაკობ ალექსანდრე მასვეტაშვილი, რომელსაც მამაც მღვდელი ყავდა, ბაბუაც, ბაბუა რომელიც იყო იოსები, რომელიც პირველად დაეწერა მასვეტაშვილად და დედა ყავდა მღვდლის შვილი დიდიკაშვილის ქალბატონი. იაკობ მასვეტაშვილი დაიბადა 1855 წლის 29 ივლისს სოფელ ნორიოში და სოფელ ნორიოში სწავლობდა მამამისის მიერ აშენებულ სკოლაში. სკოლაში მამისმა ააშენა სკოლა საკუთარი ხარჯებით ნორიოში, სადაც სწავლობდნენ ღარიბი ბავშვი შვილები და თვითონაც ასწავლიდა ქართულ ლიტერატურასა და იმას ლოცვებს ამ ეკლესიური იმით იყო და დედამისიც იქ ასწავლიდა სკოლაში 8 წლის ასაკში. მერე 14 წლის ასაკში თვითონ მერე იაკობი ჩამოიყვანეს თბილისში და მიაბარეს სასულიერო სემინარიაში, სადაც მაგის მასწავლებლები იყვნენ ნიკო ცხედაძე და იაკობ გოგებაშვილი. სასულიერო სემინარიის დამთავრების მერე ალექსანდრე იაკობ მასვეტაშვილი წავიდა პეტერბურგში სასწავლებლად. იქ შევიდა პეტერბურგის უნივერსიტეტში საბუნებო მეტყველო ფაკულტეტზე და სწავლობდა. 1885 წელს უნივერსიტეტის დამთავრების მერე ის დაბრუნდა საქართველოში და დაიწყო ილია ჭავჭავაძესთან მეგობრობა და მის მიერ გამოცებული, ვიცი ჩვენ ეგეთი ისა, ივერიაში მუშაობა დაიწყო. იქ იმუშაო 1886 წლიდან 1890 წლამდე. გადავიდეთ ბატონო, მე ჩვენ გავუძლებთ საინტერესო. მე მინდა ხომ კავკასიაზე გვარს, რომელიც საკმაოდ ცოტანი არის საქართველოში დღეს, 64 ადამიანს ითვლის ეს გვარი და ჩვენ საერთოდ ძალიან ბევრი გვარი. ახლა რო გადავხედოთ იონა ბატონიშვილს, რო ნახოთ მისი ნამუშევრები, ესე იგი ყველა გვარი, ესე იგი ყველა გვარს აქვს რაღაცა თქმულება, რაღაცა განმცემა, რომელზეც არის დაფუძნებული ამა თუ იმ გვარის ისტორია. ეს ყველა გვარი ასეა, ახლა გადახედოთ, ჩვენ ახლა ვერცეთ ვერ ნახავთ ისეც, რომ აკარსა რაღაც საღასთან არის ყველანი მოსულები. წინაპირობა ყველა გვარს აქვს. კი, და რა თქმა უნდა, ახლა რაც კავკასიძეები გამოჩენილან, ამ იმას ოქია ჩამოჩნენ ამ იმას ტენდენციას და არის ეგეთი მოსაზრება თავ გვარში. შემოჩენილი გადაცემები, რომ ესენი აიაზონი, აზონიო შემოვიდა საქართველოში, ზაზნაურობა საიდანაც არის, საერთოდ საქართველოში ხო ვიცი ჩვენ ერთი გადაცემის მოქცევა ქართლის წერია, რომ ესე აზონი შემოვიდა რაღაც ჯარის საქართველოში და ის ჯარი ხედრები მე დაშნე საქართველოში და იქიდან მოდიან უკვე აზონაურები, ანუ აზონის შთამომავლები, ასე ვთქვათ.
ხო და ერთ-ერთი ასეთი იყო საბა. საბა, რომელიც ხო კალათოზე იყო, ანუ ქვისთლელი იყო, რომელიც ესე იგი შემოყვა, აზონ შემოყვა და შემდეგ ესე იგი რომ დაასახლა ფარნავაზ მოყვა დაასახლა ეს აზონის ხალხი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში და ერთ-ერთი კუთხე ესე იგი იყო ესე იგი კასპი, სადაც ესე იგი მოუწია ამ საბას მოუწია ცხოვრება. შეერთო ესე იგი ცხეთელი ქალი შეერთო ცოლად. და ძალიან ძალიან ბევრი ციხესიმაგრე და ძალიან ბევრი ეკლესია მონასტრი მაშინ არის ეკლესია მონასტრი მაგრამ მაშინ ამ საკულტო ნაგებობები აშენა ძალიან ბევრი და ამ საბას შემდეგ ესე იგი კალატოზი რახან კალატოზები იყვნენ კალატოზის შვილებად ესე იგი ჩამოყალიბდნენ და კალატოზიშვილი კავკასიძეებად. კავკასიძეები რატო ესე იგი ეს ასაბა კი შემოყვა იმას რა ქვია აზოს მაგრამ სინამდვილეში იყო მცირე კავკასიიდან ანუ ტაოდან ტაოს შემდეგ გახდნენ ტაოს ერისთავები იყვნენ რამოდენიმე ათეულობით წლები რაღაცა მე-15 საუკუნეში ტაოს ერისთავები განსხვავებით დღეს ციხე კავკასიძეების ციხე რომელიც დღეს თურქეთის ტერიტორიაზეა მოქცეული იყო აქამდე სამწუხაროდ ჯაღაც ქაშალი გააკეთეს და ეს ციხე ჩაძირეს საღმოს ისეთი ციხე იყო იქ წერია ერთ-ერთი იმაში წერია რომ ესე იგი თავ ადრე ესე იგი როცა მოგზაურობდითო იმ ტერიტორიაზე ისა პეტაოს ტერიტორიაზე ესე იგი კლდეზე ესე იგი გადმოკიდებული ქარაფებზე გადმოკიდებული ციხე იყო და დღეს უკვე ეს ციხე აღარ არსებობს და დაიფარა წმინდა დაიფარა სამწუხაროდ ამ წელს მოხდა შემდეგ წელს და წელს მოხდა ეს სამწუხარო და აქედან გამომდინარე და ესე იგი კავკასიძეები დაერქვათ ამ გვარს. ეს არის გადმოცემა, მაგრამ პირველი ისტორიული ცნობა აი ამ გვარის შესახებ განეკუთვნება მე-15 საუკუნეს, სადაც ესე იგი პატრიკ კავკასიძეა მოხსენებული და მეორე ადამიანის გვარი სამწუხარო სახელი სამწუხარო ფრაგმენტულად გაერთვა ჩამურვანი. მურვანი სადაც ესე იგი აგებს იმასე არის ჯაფია ეკლესიაზე არის სახელთა ღვთისათა მამისას ძისათა სულისას მინისაითა მეოხებით და ყოველთა წმინდათა ღვთისმშობელისათა მე მურვან კავკასიძემან აღვაშენე ეკლესია ესე და გამგენსა გასულებ და სალოცავად სულითაო. ასე წერია ეს არის მე-15 საუკუნის ესე იგი ისა რაფია ეკლესია. ესენი იყო მე ერისთავები მე-15 საუკუნეში ტაოს ერისთავები ამავე დროს ეკავათ მე შემდეგ ესე იგი რომ მოხდა ტაოს და ხალციხის და იქთან ხარის ესე იგი გათოქება რომ მოხდა ნუ რა თქმა უნდა ეს მიგრაციით წამოვიდნენ საქართველოს სხვადასხვა მხარეს სხვადასხვა კუთხეებში გადანაწილდნენ ძირითადად ქართლში მოხდა ამათი კავკასიძეების გადანაწილება და ნუ რამოდენიმე კავკასიძე ესე იგი მეფეების ნაუშოთ ბაქარის დროს და ვახტანგ მეექვსის დროს ფლობდნენ სხვადასხვა სახელოს ფლობდნენ იყვნენ ესე იგი სამეფო კარის მდივნები იყვნენ და იყვნენ თეზის და შავშეთის მოურავები იყვნენ ასეთი თანამდებობა ჰქონდათ შემდეგ ვახტანგ მეექვსე, როცა ესე იგი მოხდა ვახტანგ მეექვსის წასვლა რუსეთში 1724 წელი იყო მომენტოსები, ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი გვარი გაყვა ვახტანგს რუსეთში და ამ ხალში იყო ესე იგი ეფრემ კავკასიძე, კალატოზიშვილი ასეთი გვარი და კალატოზიშვილი. ეხლა ძირითადად საცხოვრობენ. ეხლა ცხოვრობენ პოლტავაში და კურსკის ბულგარეთში, საქართველოში, ძირითადად თბილისში ცხოვრობენ, დიახ. ეხლა გიცხოთ რაღაც რაიონებში ცხოვრობენ, ნუ ძირითადად თბილისში ცხოვრობენ. სამჩენ ძალიან ძოდა დაგვრჩადო და 3-4 წუთი შეგეძლო მიმართო თქვენ ეხლა ჩვენი გვარის გვარიშვილებს, გვარის წინამძღოლებს. კი, რა მომსახურება შეგიძლიათ გაუძიოთ? ამას უბრალოდ თქვენი კი, მე პატრონ ჩასაც დღეს. კი ბატონო. თქვენი უთხარით და მე ბოლოს მე რა მიგავს. კი, მე რამიდან გითხრათ ბატონ. ერთ სიტყვით შეიძლება ბატონ იაკობზე. ბატონ იაკობი იყო მენავთობე ბაქოში, რომელიც აფინანსებდა ეს ცხოვრებ ქართველებს. შექმნა ქართული სახლი. ასევე ბატონ იაკობის დამსახურება არის საქართველოში 1893 წელს შექმნა თბილისში პირველი თავი დაფინანსებით შექმნა
ციგნის მაღაზიაში, შემდეგ გაფართოვდა მე ციგნის მაღაზია, გადაეცა თავისენი, გადაეცა მე თავად აზნაურ და საკრებულოს გადასცეს თავად აზნაურ. ეს რაც შეეხება მაღაზს, მაგრამ დიდი ისტორია და მე რამე და უთხრა. მე მითხრა რომ ყველა გვარის წინამძღოლებს და ყველა გვარის წარმომადგენლებს მიგავთ რომ შეისწავლონ, ჩვენ დავეხმარებით მაგაში, შეისწავლონ თავის გვარის ისტორია. გადასცენ თავის ახლობებს, თავის თანამოვლებს, დაუტოვონ ვინ არიან, საიდან მოდიან, რას წარმოადგენდნენ. აი ეს მინდა რომ უთხრა მაგ ყველა გვარის ძალიან საინტერესო გადაცემებია და მინდა რომ ყველამ გამოიჩინოს ინიციატივა, თუ ვინმე რამე იცის ცოტაოდენ, ჩვენც რა თქმა უნდა დავეხმარებით, მივეხმარებით და მოვიდნენ და აცნონ, თქვა სამერო შეკრება იყოს იქ ცოტა ვერ გაიგებს და გადაცემის სახით ვინც კი შეხედავთ რა გვარიცა იყოს არა მნიშვნელობა იმის წარმომადგენლები რომ შეხედავენ ამ გადაცემას ნახავენ ინტერესი გამოიწვევს, დაინტერესდება ყველა. აი ნაპერიც კარგი უნდა რომ დიდი არ წარმოიშვას ცეცხლი. აი ეს მე მე მითხვა რა რასქვა ბატონმა ვალერიმ ყველა ადამიანი უნდა იცოდეს თავისი გვარის ისტორია, იმიტომ რომ დღეს გვარის ისტორიის არცოდნა ხვალ ძალიან ცუდ შედეგს გამოიწვევს, იმიტომ რომ ისტორიის უერყოფა არაფერს შეიძლება, იმიტომ რომ ეს მოქმედებს ჩვენ შთამომავლობაზე მოქმედებს. და ჩვენ ამ ხრივ შეგვიძლია დავეხმაროთ ადამიანებს ნებისმიერ გვარს, საერთოდ გვარის ისტორიის შესწავლა ორ ნაწილად იყოფა, ასე ვთქვა, არის ესე გენეალოგიური ნაწილი და ისტორიული ნაწილი. ჩვენ შეგვიძლია ადამიანებს მოემსახუროთ, დავეხმაროთ, ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმაროთ, საერთოდ ისე დავეხმაროთ, ყოველგვარი რაღაც უსასყიდლო და ძალიან ბევრისთვის გამოწევია დახმარება და ამიტომ ორ ნაწილადა ეს უყოლაფერი, ისტორიული ნაწილი და გენეალოგიური ნაწილი. ამიტომ შეგვიძლია ესე იგი დღეს ჩვენ სანამ დაიწყებით ამ გადაცემას საუბარი ქონდა გერბებზე, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი ის წამოვიდა, დაინტერესება გამოვიდა, გერბი ეს არის ლამაზად შესრულებული ნახატი არ არის მარტო. გერბი არის კუთვნილება გვარში. ჩვენ გერბის გერბის ესე იგი რომელიც კითხვადი უნდა იყოს ბატონო რა და იკითხებოდეს, ანუ რაღაც ნაწილი გერბი და უნდა შეიძლება ეს დიახ, აბა ისტორია უნდა რაღაც ნაწილი ისტორიის ნაწილს უნდა კითხულობენ. ერთი შენიშნა. შეგვიძლია გავაკეთოთ. აქ ერთი შენიშნა გვაქვს, ჩვენ არა გვაქვს გერბის მიმიჭების მიცემის აღების ნიშა. ორეთ გერბის მაგივრად ეს არის გვარის ნიშა. ისტორიის თქვენ შეგიძლიათ ეს ძველი სახელით, ძველი სახელით გერბის მიცემის უფლება აქვს ან მეფეს, ან მიმიჭებას. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გერბი დავარქოთ ამ ყველა საგვარებული ნიშა. აი მე მაგალითად ახლა ბოდიში გიხდით, არის ისეთი ნიშნები, არ უნდა მეორდებოდეს, მე ამას ცოტა ჩავიხედე, არ უნდა მეორდებოდეს მას თავისებური და არ უნდა იყოს რაღაც ცოტა არასწორი ხრივ გაკეთებული. კანონიკა უნდა გააჩნდეს. ფერადიბური კანონიკაზე უნდა დაფუძნებას. მე კი ამიგრძალეს, მითხეს რომ ეს არ იქნება სწორი, მაგრამ მე მაინც ჩემ გვარზე გავაკეთე ლომი არის, რომელსაც წინ ციგნი უდევს გადაშლილი. ლომი სიძლიერისა და ციგნი რო ფურცლებს და ცოდნის. ეს ხო, გააჩნია, სუფთაფურცელი თუ არის, სხვა რაღაცას ნიშნავს. ხო, მაგასაო, პარა დაწესია. აა, ხო. იქ სუფთაფურცელი ნიშნავს სუფთაცხოვრებიდან დაცხოვრებას და უფრო ახალგაზრდა თაობის სამოსლეს, მაგრამ ცოდნა უნდა იყოს გვარი რო ძლიერი იყოს, უნდა იყოს ძლიერი და უნდა იყოს ნასწავლი. მარტო ფიზიკური სიძლიერე მას ეს ჩვენ გავაკეთეთ, ნუ ჩემი მოფიქრება იყო და გავაკეთეთ. ეხლა ამიტომ არის გვარები, რატო გეუბნებით, თქვენ შეუძლიათ მათ პური მეპურეს გამოაცხობინეო. მოვა გვარის წარმომადგენელი, გვარის წინამძღოლი და ეტყვის, ვიცი რა, ჩემი გვარის ისტორია მინდა ვიცოდე. ცირე რა თქმა უნდა პატარა ისტორიას ახლა მაპატიეთ 100 ფურცელს და 200 ფურცელს თუ გამოაკვლიეთ ამას რაღაც თანხები ჭირდება. მაგრამ რაღაც მისი მოკლე ისტორიას ახალგაზრდები აგერ ადამიანები გეტყვიან და იმის მიხედვით შეგიძლიათ ის ნიშანიც ის გერბიც შეგირიჩიონ, შეთავსდეთ ერთმანეთში, გაგიკეთონ და აი ეს უნდა იყოს დაინტერესება. დღევანდელ დღეს სირცხვილია ჯერ ისეთი სიტუაცია წამევიდა კომპიუტერული ისეთი რაღაცები რომ შენი გვარის ისტორია არის
სიცხვილი. თვითონეთეს არიან აგერ ადამიანები, რომლებიც გვერდში ვიდგარან, დარბაზ გვერდში უდგას და მობძანდებით, აუცილებლად არის მითითეული ნომრები, დარეკავთ ამ ნომრებზე, დაინტერესებით მათი ნომრებით, აუცილებლად მოგაწვდიან, ჩემი მოადგილეების ნომრები არის მითითებული და საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის ნომერია მითითებული, დარეკავთ და აუცილებლად ყველა გვარმა უნდა მოინდომოს, რომ მცირე ისტორია მაინც იცოდეს. აბადიეთ 24 საათით გარან ქუჩაში. ზოგი პენსიონერია სახშია წამოგორებული. თქვენ დალოცულიშვილო, აიღე ტელეფონი. დაინტერესდი, უბრალოდ თქვი, მაინტერესებს თუ გამიგებთ. მოგაწვით ინფორმაციას უფასოდ. გადაეცით თქვენ შვილსა და შვილიშვილს. სახში ბროშურებს ხარ შემოგიყრით, გინდა თუ არა გინდა და მოდი ჰა შენი გვარია ესა თქო. ჩემო ძვირფასებო, მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ. 6-ში პარასკევს 3 საათზე სამების საკათედრო ტაძარში იქნება გვარების წინამძღოლთა დარბაზის შეგრევა. იქ რა თქმა უნდა გვარის წინამძღოლები იქნებიან, წარმომადგენლები და ყველა შეგიძლიათ მობრძანდეთ, დაესწროთ და თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ, დაჯდეთ, მოусმინოთ, აბადიეთ, მოусმინოთ და იქიდან გამომდინარე დაგვიკავშირდეთ და ვის რა გაინტერესებს თქვენი გვარის გარშემო. აქ სხვა მეტი არაფერზე არ არის საუბარი. გვარის ისტორია, თქვენი წინაპრების ისტორია, იმ ადამიანების, რომლებიც მაბადიეთ და მართლა ერთი გოჯა მიწა არ არის დარჩენილი საქართველოში, სისხლით არ იყოს გაჟღენდილი. დაინტერესდით ამით და ძალიან კარგია მართლა, რომ მივახციეთ სკოლებში ამ ეკლესიური სწავლების შესვლას და გვაქვს ახლა ასეთი მოსაზრება და მოსაზრება კი არა, ვცდილობთ რომ თავობის წინაშე დავაყენოთ საკითხი, რომ პირადობა იყოს ქართული, გაიცეს ქართული პირადობა, ეწეროს შინ მამის სახელი და ეწეროს ეროვნება. ეროვნება. ცოტა სიცხვილი არის, გამიგეთ, არის ქართველებში და ისეთი მომხრე ხალხი, რომლებსაც უნდათ რატო უნდა ეწეროს და არა აქვს მნიშვნელობა, როგორ არა აქვს. მამის სახელი თუ წერია მისი კაცია თუ ქალია, უკვე განსაზღვრულია ბავშვი და 16 წლის როგორ გახდება, თვითონ ამოირჩიოს, რა სისულელია, რა უნდა ამოირჩიოს, მამრბა, დედრი როა, ის უნდა ამოირჩიოს, კაცო. რაღაცა მოდი ერთმანეთს დაუდგეთ ისეთ რაღაცეებში გვერდში, რომელიც არ არის ალაპოლიტიკური და არის მართლა ეროვნული და რაღაცა ისეთი. ჩემო ძვირფასებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ვიყურებთ, დაინტერესდით, მობრძანდით და მე მგონი ცუდი გადაცემები არ არის, თუ ვინმეს გაინტერესებთ გვარის წარმომავლობა და თუ ისმეს ის გაინტერესებთ, ეხლა ვინ რა ყირაზე დგება და სენსაციურ რაღაცები, წივილ-კივილი და კივილი და ტელეუბედურება, რა ვიცი, ალბათ იმას თავის მაყურებელი ეყოლება. კარგად ბრძანდებოდეთ დროებით.